არჩევნებზე ყველას მიეცეს საშუალება თავის საკუთარი ადრე უშიშრა თქვას. მე შენ დაგიჭერ ფართო, შენ ეს შემი გადასაწყვეტი უნდა იყოს. ხო ეგრე? მომიკლეშვილი დაბრალდა თავი მოიწო. ხოდა იმის მერე გაიარა რომ ეს ასე არ ყოფილა. ქალების გავერკვევი და აუცილებლად შეიძლება მე აქ მოვედი რომ კოალიციის ქართული ოცნების პოზიცია კიდევ ერთხელ მეთქვა ჩემი აუცილებლობისთვის ჩვენი მოქალაქეებისთვის სოფლის მეურნეობაში. რა წვილს შეიტანს ქართული ოცნება რომ 1 მილიარდიან ინვესტიციას შადებს ჯანდაცვა, რა თქმა უნდა იყოს საუბარი უსამართლობის განსაზღვრაზე საზოგადოებაში და პოლიცია სასამართლო დამოუკიდებელი იყოს, ემსახურებოდეს საზოგადოებას და რა კონკრეტულ პარტიას, იყოს საუბარი რუსეთთან ურთიერთობებზე, როგორ წარმოგვიგენია ჩვენ ქართულ ოცნებას, როგორ უნდა დაიწყოს სავაჭრო ურთიერთობები, როგორ უნდა მოხდეს რეალურად ჩვენი ეროვნული სახელმწიფოს შექმნა და ჩვენი ინტერესების დაცვა. შვილი მომიკლეს ხაილში, სამხედრო სამსახურში იყო. ჩემი შვილი სპეცნაზელი. რომელიც 6 წელი, 6 წელია 2006 წელს. მომიკლეს დამჩენ პატარა შვილი, შვილი მისგან 5 თვის. მე ძიებას ვითხოვდე და შენი ჭირმე. სადაა სამართალი? სამართალს ვითხოვ. რატო არ შემოვა? დისკუსია ქონდა, სამერადაც გაგიგზელდა საუბარი და. კი, გაგიგზელდა საუბარი, იმიტომ რომ საინტერესო თემა, საინტერესო პასუხი დავსვი და იმიტომ მინდოდა გამეგო კითხვაზე პასუხი. რა კითხვა იყო კონკრეტულად? ანუ პირველ რიგში რუსეთთან ურთიერთობა, როგორ იქნება ხალხის დამოკიდებულება მათ მიმართ, ერების მიმართ და რა ვიცი, როგორ იქნება მომავლისკენ. და რა პასუხი მიიღეთ? საინტერესო პასუხი მიიღეთ. Вот и вообще, вот и.